თუ შენზე სწორად ვიტყვი თუ შენზე სწორად ვიტყვი 7-დან ერთ რამეს მაინც წააგე. პირველი. თუ ეხლა გაცვია წვანე ფერის შარვალი, სამწუხაროდ ეგრევე წააგე. მეორე. თუ დღეს ერთხელ მაინც დალიე ნებისმიერი სახის ცივი ჩაი, მაპატია, მაგრამ შენც უნდა დაგვემშვიდობო. ასქროლე. მესამე. თუ დღეს ჭამე სნიკერსი, ღმერთმა შეგარგოს, მაგრამ სამწუხაროდ გავარდი. ვინც დარჩი ცოცხლები, ვაგრძელებთ. მეოთხე. დააჭირე პლუსის ნიშანს, რომელიც არის ჩემ პროფილის ფოტოსთან დაახლოებით აი ამ ადგილას. დააჭირე. თუ ეგრეთ წოდებული ბჭიჭკა ამოგინათა ლურჯ ფერში, აი ესეთ ლურჯ ფერში, სამწუხაროდ ნახვამდის. წააგეთ. მეხუთე. დაიხედე ფეხებზე, თუ ეხლა გაცვია თეთრი ფერის ფეხსაცმელი, სავარაუდოდ ძალიან გიხდება, მაგრამ წააგე. ნახვამდის. მეექვსე. დააჭირე კომენტარების ღილაკს დიდხანს, რომელიც დაახლოებით აი ამ ადგილას არის, დააჭირე და ამოვარდება 4 ემოჯი. დააჭირე ერთ-ერთს, თუ დააჭირე აი ამ ემოჯის, დიდი მადლობა, მაგრამ გავარდი. და თუ დარჩით ვიღაც მაინც ერთი მაინც ცოცხალი, ბოლო მეშვიდე, თუ შენი გვარი თავდება შვილიზე, სამწუხაროდ შენ წააგე. სავარაუდოდ აბსოლუტურად ყველამ წააგეთ და დაწერეთ რაზე წააგეთ და თუ მოიგეთ, დაწერეთ რომ მოიგეთ და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს.